Oșabat, oț ivnis Petre Pavlovis marhua იწყება მარხვის ხანგრძლივობა აღდგომაზეა დამოკიდებული. Ყველაზე დიდი 6 კვირა, ხოლო ყველაზე მცირე 7 დღეს გრძელდება. Წმინდა მოციქულები საყოველთაოდ ქადაგებდნენ ქრისტეს სარწმუნოებას. Სასწაულებს აღავლენდნენ და სნეულებს ხელის შეხებით, ზეთის ცხებით კურნავდნენ. Მარხვა 12 ივლისს პეტრე პავლობის დღესასწაულზე დასრულდება. Ყოველი მარხვა მნიშვნელოვანია. Ჩვენ მარტო არ უნდა მივეჩვიოთ, რომ აი აღდგომის მარხვა, დიდი მარხვა და შესანახი. Ყოველი მარხვა არის უნდა დაიცვას ადამიანმა, რა თქმა უნდა, უნდა ქონდეს მარხვას, უნდა ახლდეს სინანული, მაგრამ ამავდროულად უნდა ხარობდეს ადამიანი მარხვის დროს, სულიერი სიხარული უნდა ეუფლებოდეს ადამიანს, იმიტომ რომ მარხვა მოგვეცა იმის საშუალებად, რომ ჩვენ განვიწმინდოთ, ცოდვები შევინანოთ და განცდა ვიქონიოთ უნდა საკუთარი ცოდვებისა და რა თქმა უნდა ჩვენი ცხოვრება წარმართოთ არა განკითხვისკენ, საკუთარი ძმისა და მოყვასისა. Am მარხვაში, რა თქმა უნდა, მოძრო სულწოკურთხევით კანონი შეიძლება რომ დამატდეს, როგორც პეტრე პავლეს დაუჯდომელი, მოციქულთა დაუჯდომელი, თუ მოციქულთა მარხვა არის და მოძრო სულწოკურთხევით მრევლი აძლიერებს ლოცვას, რა თქმა უნდა, და ყველაზე მთავარი არის, რომ ხშირად ადამიანი უნდა დადიოდეს ღვთისმსახურებაზე მარხვა ლოცვასთან ერთად და ლოცვა მარხვასთან ერთად. Შეგვეციოს და ღმერთმა მოგცეს სრულიად საქართველოს თემ მსოფლიოს მოციქულთა მადლით და მეოხებით მშვიდობა და სიხარული და მოგმადლოს მარხვა სინანულისა და ყოველი დღესასწაულის სიხარულისა. Ამინ.